ექვსი გადაგორდი წითელი. გავართ უკან. გავართ. გავართ. ძი ძი ძი. დავა, кайშით. ვიგ დამალე. ვარ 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 ვარ. უკან უკან. შემოვიდა, შემოვიდა. ხელი ჩამოწიე სამი. ბატონო ვეფშე. მაგური. ო ჯაკლა, ჯაკლა. გავართ. დამაშია. შვიდი, შვიდი არ შეუშალო. შეკრა. სწორია გადადიხა. შერკინება. აბაცები, თავაცები. აიგო. იკუ. ამო. აი კალია. ხელით არის თამაშო. გაუში, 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 გაუში. გამოიყენე თეთრი. ვიგაჯი. აი აი. აი ამო. აღარ თამაშობ თეთრი ბურთზე. მოივა. ადრე არ დაიძრა. გიხოსა! ჩემია, ჩემია! მოლია! ჩატულოს, ხოსა! აი, აუ, აუ! არა, არა, кайია! ადრე არ დაიძრა. ვერ თამაშა ლურჯი? სვარკა, სვარკა! ერატი დამწაბი. აი არა, ეძილებო რაღაცა. თამაშია. ბურთი, ბურთი, გასულა. ბურთი, გასულა. მივიდა. იმაგუ. გამო. მინდა და. აი და. დავარი. ლეუა. დადე, დადე. გა, საყო. თამაშო ბურთზე. ადრე არ დაიძრა. თამაშია. დიაკვა! მოლია! აი გუ ნიკუ ნიკუ ამო, ნიკუში. ნიკუ, ნიკუ, ნიკუ წადი. აი და. გადა, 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 შეიძლება ნიკუ. თამაშარე, თამაშარე, დიაკვა! სამი, ერთი, ორი, სამი. ამო. ხაიშა, ძერდი. აია. რვა თეთრი გავში. უკან 10 მეტრა. პირატესობა. 10 მეტრა გავარ. დავაიკო! ენაცვალე! დავაიკო!